კუდაური კობის გზის მონაკვეთზე გვირაბის სარეაბილიტაციო სამუშაოებმა დააზიანა ტრავერტინები მჟავე წყლების მთა. საავტომობილო გზების დეპარტამენტში ეს ამბავი აუცილებელი საჭიროებით ახსნეს. რარიგის ზარალი მიადგა გარემოს, შეიძლებოდა თორა ტრავერტინებისთვის გვერდის ავლა, როგორ გაგრძელდება სამუშაოები. ამ და სხვა საკითხებს დიალოგში ვეხებით სტუმრებთან ერთად. შოთა მურღულია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე, ნელი კორკოტაძე გარემოს დაცვის სამინისტროს ზედამხედველობის სამსახური, ირაკლი მაჭარაშვილი ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა და გოგა ხაჩიძე პარლამენტის წევრი პირველი არხის სტუდიაში. სახელმწიფოების ავტონომია ბატონობა თქვენ უკვე დიალოგს დავითხრაჯაძესთან გაცემის თემა წარმოგიდგენთ ანუში ზოდავჩენია ნიუსალმოს სტუმრებს თქვენი სახელით და დავიწყოთ გამარჯობა მადლობთ რომ მომდანეთ ჩვენთან მოდი დავიწყოთ ზარალის სახელით თუ კი ეს საერთოდ შეიძლება ჩაითვალოს ზარალად ავტონომია თქვენ მოგესალმებით მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის შემოვიდა შეტყობინება გარემოს დაცვის სამინისტროში უბრალოდ გავრცელდა სოციალურ ქსელებში ფოტოები რომელიც შეეხებოდა სწორედ ამ ფაქტს, ჩვენი თანამშრომლები დაუყოვნებლივ იქნენ ადგილზე მივლინებული. შესწავლი იქნა ადგილზე არსებული სიტუაცია იმ პერიოდში, იმ მომენტისათვის კომპანია, რომელიც აწარმოებს სამუშაოებს, ახორციელებდა, მიმდინარეობდა იქ სამუშაოები. ჩვენი თანამშრომლების მიერ აზომილქა ის ტერიტორია, კონკრეტულად სადაც არის ჩატარებული საექსკავაციო სამუშაოები, ასევე გამოთხოვილი იქნა დოკუმენტაცია კომპანიიდან, რა პროექტის საფუძველზე ხორციელდება ეს სამუშაოები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს სწორედ ამ დოკუმენტაციის შესწავლა. წარმოგვიდგინა ჩვენ კომპანიამ, რომელიც აწარმოებს ამ სამუშაოებს ეს დოკუმენტაცია, თუმცა ჩვენ გვაქვს კიდევ დამატებითი კითხვები დოკუმენტაციასთან დაკავშირებით, რომელიც უნდა ქონდეს წესით ამ სამუშაოების განახორციელებელ კომპანიას და დამატებით მიემართება ამის თაობაზე რეგიონ და ინფრასტრუქტურის სამინისტროს. პადმენაკლი. რაზარალი დადგა სამწუხაროდ ვერ მოგახსენეთ, იმიტომ რომ არ ყოფილი რომ იქ. მე სხვა რამეზე მინდა თქვა. ეს შეიძლება ზარალად ჩაითვალოს ეს თუ არა. რა თქმა უნდა, ხა გარემოს ესეთი ზიანის მიყენება, რომელიც არის შეუქცევადი, არის ზიანი, ხო? გაგძალული არ საქართველოს კანონმდებლობით ეგერთი მე სხვა რამაზე მინდა აკურატება გავამახვილო რომ ეს ფაქტი გახმაურდა გუშინ როდესაც ჩვენი პარტნიორული ორგანიზაციის სტეფან წმინდას წარმომადგენლებმა გავრცელეს ეს ფოტოები სოციალური ქსელის საშუალებით დავასრულებ თუ შეიძლება იქ იყვნენ გამგეობაც არის ყაზბეგის რაიონის დეპუტატიც იმ პერიოდში იქ იყო კიდე სხვა დეპუტატები ზაქარია ქუცნაშვილი რაცეები გარემოს სამინისტროს წარმომადგენლები არ ვიცი მაგრამ დაცული ტერიტორიების წარმომადგენლობა იქ ყავს და კაციშვილს ერთი კვირის განმავლობაში ხმა არ ამოუღია. აი ეს არის პრობლემა. ეხლა ამბობენ რომ შევაჩერეთ. თუ შესაჩერებელი იყო ერთი კვირა სადის ხდენის ხო? სულ ყველაფერი იმაზე უნდა იყოს რომ ერთი მუჭა არასამთავრობო ორგანიზაციებმა რაღაცა უნდა გაახმაურო. ან კარგი, გოგა ხაჩიძეს მინდა მიმართო. გოგა მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. მოდი ვილაპარაკოთ იმაზე თუ რეალურად რა მნიშვნელობის მოვლენა არის ეს. გასაგებია, კი. მე საერთოდ უფრო ისეთ მკვეთრ რეაქციებს ველოდი სტუდიისგან, იმიტომ რომ ჩემი მინისტრობის გულ ძირითადად ბატონი ირაკლი უფრო მკვეთრად გამოხატავდა ალბათ თავის მხრივ. მოახერხებ გოგა, მოახერხებ. იმედი მაქვს, ეს არის ტრავერტინი ეგრეთ წოდებული, რო წარმოვიდგინოთ მღვიმეებში თუ არის სტალაქტიტები და სტალაგმიტები, რომელიც ასე ვთქვათ, აი გამონადენი წყლებისგან იქნებოდა კარბონატების შეიცავს სისხლი, აქ განსხვავება ეს არის ეთხება ეს ყველაფერი უფრო მეტალებს შეიცავს ჟავიანობა ამაღალი და სპეციფიური ფერის ბუნებრივი ძეგლი იქნება საუკუნეების განმავლობაში. ეს ძეგლი, ეს კონკრეტული ძეგლი არის ძალიან ცნობილი, იმიტომ რომ ვინც ყოფილა საერთოდ ყაზბეგის რაიონის და მაგმემართულებით შეუძლებელია რომ არ გაჩერდე რაღაცა ჯერ გაოგნებული უყურებ, გიკვირს რა არის, რა ხდება, მე ფოტოებს ვიღებ. ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა იყო, ასე ვთქვათ. ის რაც მოხდა, არის ჩეულებრივი ბუნებრივი ძეგლის განადგურება, მთლიანად მოძრობილი, ასე ვთქვათ, ის საფუძველი ძირი, რომელიც გზამდე გადმოდიოდა. სამუშაოები, მინდა გითხრათ, აი ზუსტად ეთერ შემოსვლის წინ ვესაუბრ ადამიანებს, რომლებიც დღეს იქ იყვნენ, სამწუხაროდ მე ვერ მოახერხებ, თუმცა ამდღებს ვაპირებ ჩასვლას. უბრალოდ გაინტერესებს მართლა ნახო, ჩემი თვალით რა ხდება და როგორ არის. ინტერესია ელემენტარული მეტი არაფერი. ვესაუბრი ადამიანებს, რომლებიც იქ იყვნენ, დღეს ეხლა დამბრუნდნენ იქიდან კონკრეტულ ადამიანებს, მეთქეს რომ სამუშაოები გრძელდება. ჩავიდნენ იქ გამოხატეს კონკრეტული პროტესტი. რა თქმა უნდა, ის რაც გაფუჭდა, ვეღარ აღდგება, ეს არის კონკრეტული ბუნებრივი ძეგლის გაუბედურება და გაფუჭება. ეს არის ხე, რომელსაც შეიძლება რაღაცა რაღაც ასაშენებლად
Agața sacirul este moi ce rata ahal darguan. Zegli statusi conda, ma. Zegli statusi, zegli statusi arcona, tu însă es concretul i-a adgilis, zustat ca da vom atus față de tvoi, s-a ris, s-a cartulul citel țigni, ai pirul citel țigni, nu se ikna, i nu s-a șetanile, și unde dațul teritoriei, dischazmic dațul teritoriei, a scot arial și mohutatoare, nu însă ahlaha se ikna, tidihani arial s-a ce ikna, a zvic dațul teritoriei. Arunici zustă, tu ești dama zustă, am struan condor, mohta tu ora, tu însă, misi, am spus că arsit, misi, ola nișnit, dar... Ați văzut că dați sunt teritoriul și mi-ați alocat hărăm și ai zis trusos travertin. Tu și ele, bă, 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 Albat studia Scofia de Mienul Stam, dacă vei vedea, sunt ce ulubri, bune vizegli, eham status mienicea, armienicea. Nu, dar vizegli armienicea, ești să atcui tvar. Fasa că eha, tu în mine imas, acuia, radgan, amazeala paracodara, orice, ca. Radgan, amazeala, trafarite, aradga, sunt ce bune vizegli, ești tu azi, sunt sucleva, sau mi vede, da, în adbrus, ești fasa că tvar. Neurele, ca ce-am tvar. Parlamentul, ca o sumă de subași, aneta partidul, da, misi liderii, români, zguși, ragați, muștaici, sopisi, ragați, ale misiunii, ragați, zi, i-a tot dar, oameni, mi-a bișun, mi-a tot dat aparte, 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 mi-a Aș fi organizat chma sarigă, mi-a arătat sarambuber, uite-ți ai concretul, i-a arătat sahteva, uite-ți sadgat, ce-mi sarambuber, ce-mi situația, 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 ce-mi Omit periodul de amotrevent, a fixat și s-a zlebelia, ciorisa Damianis, situat sleza, ce e cum s-a făcut. Anu, am gândit de a uțilebeli, ca să am ușor chatareba, ce s-a amuzat ce la proiecte, promit gândit de a s-a ușor chatarebeli, ca da e ca contractor. Ce n-ar avea să-l salva parept, ce n-ar avea să-l salva, tramden, ce s-a zlebeli, ca am zis, am ucrainit bizgarișe, s-am cridat, a gasulat, a gândit că am lucru. Istila baze, razdai, ca. Nu am văzut niciodată copilul. Tu însă, sfârșitul meu este unul de gauitualism. Tu mi-am avut de vreodată informații, dar mi-am dat o mică cerută gătită. Tău jos jos este gira biaigo, la gira să aștept tău jos să explodați o gza. Să explodați o gza, nici n-am făcut gira. Zeamă doamnă cerdeba gătindă, izolire băcindeba, Tunca uzda hotitel lua gara pe iar la forțele bula, atma unda mohta, mi-a rumabo pro ispliana, traverde ni uzda hotitel lisa, i sau gune bisikne becar, atma unda elementarul la ce vulia asta odmit, magram escreda națili, i ko es gadu na gore, mi-a isit maxus, na ci radau diva na gzaze, aram ar sam sa vuleu vreo zoga da atma kaleși, da uicilu, gzazecki ci rad gadu modi odada, i cmin de voda, i periodul la temitoro, tu bolom de mi ușor, atma unda gzasez da gita. Ideea tva mambo, ram denat, am gzaz aratsne. Ramdena, ce s-a zlebeli, o să-l amchid, dar n-am zis, ce s-a zlebeli, ce n-am putut să-l amchid. Tu, ce s-a zlebeli, o să-l amchid. Banam de amis, dar gina s-a educat. Dar gina s-a educat, inro, contractorii, ce e da, bine, arbitan, fez, romelic, zida, n-au vidu, da. Am uitat, m-ați avut, ce probleme, ca contractor, când a telemizer, m-a cerut, rato, tu, ce s-a zlebeli, o să-l amchid, n-a zis. Tu, izda, am zis, o să-l amchid, n-a zis, ari, ce s-a zlebeli. Tu, izda, ari, contractii, ai do, lanchaptis, ce s-a zlebeli, care și, se gamode, contractii, da. Nu, am văzut că
tu galemoze ხდება, როგორც საპროექტი იდება, პროექტი მოდის და პროექტში წერია, არის თუ არა რაიმე იქან ძეგლი ან ისეთი ბუნებრივი სტატუსის მქონე რაიმე, რომელსაც ჭირდება სპეციალური ნებართვა. Galimos dați să ministrul. Da, da. Ჩვენ ვლაპარაკობთ იურიდიულად, რა როგორ უნდა გაკეთებულიყო, რომ ჩვენ სამინისტროც ვამბობთ, რომ რა თქმა უნდა, ყველანაირი სილამაზის და პლუს რა თქმა უნდა, ტურიზმისთვის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილია, თუმცა ის უნდა გავითვალოთ, რომ რა ხდება ამის გვერდზე, რა ხდებოდა ისევით ბეტონის ფილები იყო ჩაყრილი და ასე შემდეგ, ამის იქეთ არის ისეთ მოსასმენებელი ადგილი, სანაგაოა გახდილი და ასე შემდეგ, ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ ეს ყველაფერი მოვაწეს რიგოთ, რაც აქ შესაძლებელია აღდგეს, ნუ აღდგენას რა თქმა უნდა წლები უნდა. ან უნდა გადავწყვიტოთ და თქვათ, რომ ამგვირაბს სხვა მისასვლელი გზა არ აქვს, ეხა ადამიანები დაგვეღუპონ არ შეიძლება და რაღაცის დათმობა მოგვიწევს. კი ბატონო, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია უფრო მეტი უნდა ყოფილიყო და ჩვენც ვიზიარებთ იმას, რომ აი ბოლომდე დაიდოს დასკვნა, თუ რა იყო, როგორ იყო, იყო თუ არა განმეტყველების სამინისტროსთან ეს შესათანხმებელი და თუ იყო, რა დაირქვა. შეიძლება დავაზოთ, იმიტომ რამდენადაც ეს პროექტი არ აგვაქვს, ბატონშოთა რაღაც შეკითხვები თუ ტემპასთან თვითონ და რამე ნებართვა თუ არის გაცემული, როდესაც გზა შენდება, იმის და მიხედვით რა ტიპის გზა არის საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით, ნებართვას გასცემს ან ეკონომიკის და რადიკალურთარების სამინისტრო მშენებლობაზე ან ადგილობრივი მუნიციპალიტეტი. ასეთ ტიპის ნებართვა ან ერთის ან მეორის მიერ თუ იყო გაცემული. Tu ხდება ახალი გზის გაფანა, რა თქმა უნდა, ეს ნებართვები რას მომზანეს საჭირო. Არა, ამ კონკრეტული ის იყო ნებართვა თუ არის. არის, რომ როცა ხდება არსებული რეაბილიტაცია კანონით, მას არ ეხება რაიმე ტიპის ნებართვა, თუ გზების დეპარტამენტი არის დამკვეთი. და ეს აი ამ გვირაბის ამ სამუშაოების დასრულებით თვითონ ეს სამუშაოები რა შემდგომარეობს და რა მოხდება ამის შემდეგ. ანუ გაუმჯობესდება და უფრო მეტი მანქანები გაივლის, უფრო დიდი მანქანები გაივლის თუ უფრო გამაგრდება ეს გვირაბა. იქნებ განგვიმართოთ ამასთან დაკავშირებით. ანუ ამ გვირაბთან დაკავშირებით 25 წელი აფერე არ მოხდა, ზემოდან არის წამოსული და მიწის საკმაოდ დიდი ვაკისი აწევს ამ გვირაბს, რაც რა თქმა უნდა დაწოლას ზრდის და 25 წელი ესეთ დაწოლის ქვეშ და რამდენი ხნის გვირაბი არის ეს გაცილებით უფრო ადრე არის აგებული. მოსახსნელია მთლიანად ზემო ნაწილი. აქეთა მხარეს აი რომელს ესაზღვრება თქვათ აქეთა მხარეს მთლიანად ამოსაგებია მიწისისა, რომელსაც იზოლირება უნდა გაუკეთოს გეოტექსტილი არ და შემდეგ. შიდა არხებია გასახვანი რო წყალი, რომელიც მათ შორის აქედანაც მიეწოდება და აზიანებს გვირაბს. ისე გადავიყვანოთ რო თქვათ 30-40 წელი აღარ დაუბრუნდეთ ამ ყველაფერს. უნდა დაიწიოს შედარებით ქვედა საფარი, იმიტომ რომ როდესაც დიდი მანქანების გამოტარება ხდება და იცით თქვენ რომ აქ უკვე დატვირთვა იზრდება, გაიზრდება ამ გვირაბის რეაბილიტაციის მერე. რა თქმა უნდა, დატვირთვა ეხლაც იზრდება უკვე. ეხა შემოვლითი გზა არის, თუმცა ზამთარში უფრო მეტ მანქანებს განში ვერ გავზდით, იმიტომ რომ ახალი გვირაბი უნდა აგვეშენებინა, მაგრამ სიმაღლე გვინდა გავზრდოთ, იმიტომ რომ ეხა გეტყვით რა პრობლემები. დიდი მანქანები რომლებიც მოდიან, ეგეც წოდებული საზღვარი რაც უნდა გადაკეთონ, იქ ხშირად არის ესებული რატო საზღვარია. საზღვარი უკვე სახელმწიფო საზღვარი ბოდიში თუ რამე ისეთი უნდა დაიარონ ეს ხდება ხშირად ტენტის დაზიანება. ტენტის დაზიანება ჩვენ გამდევლობით იწვევს უნდა დაბრუნდეს ეს მანქანა უკან დადგეს ტერმინალზე და მთელი ეს პროცედურებია რაც ძალიან ბევრი საჭირო არის. ამიტომაც არის ამ ხრივათაც მნიშვნელოვანი, ან თვითონ რო გვირაბს რეაბილიტაცია ჭირდება, ეს სადაო თემა არ არის. Ну, ის რაც არის სადაო თემა, გეუბნებით და გეთანხმებით რომ დასკვნა უნდა დავიკა. არავის არ დავაპაროთ. რატო ჩაგეკითხეთ? იმიტომ რომ მინდა რომ სამართლებრივად მივცე გარკვეული შეფასება, რა შეიძლება იყოს ჩემი თვალსაზრისით. ეს რაც თქვენ ხა ბძანეთ ამ სიტყვებიდან გამომდინარე და პროექტში თუ ჩავიხედავ შეიძლება სხვანაირად იყოს. ეს საქმიანობა უნდა დაქვემდებარებულიყო სახელმწიფო ეკოლოგიურ ექსპერტის, ეს არის ბატონო დავით თქვენ კითხვაზე პასუხი. და რატომ? საქართველოს კანონით გარემოზე ზემოქმედების შესახებ მეოთხე მუხლის მიხედვით ეკოლოგიურ ექსპერტის სისტემის დაქვემდებარებული საქმიანობებია. საერთაშორისო და შედასახეობრივი მნიშვნელობის საავტომობილო გზების რაღაცა რაღაცა გზად გამტარი გვირაბების, ასევე საავტომობილო გზის შენებლობა და მათი სანჟირო დაცვის ნაგებობის აგება. როგორც თქვენ ძანეთ, ეს იყო სანჟირო დაცვის ნაგებობა, ეგ იგი გარდა ამისა. თუ ამ პუნქტით ამ მუხლის მეორე პუნქტის მიხედვით პირველი პუნქტით გათვალწინებთ საქმიანობა დაკავშირებული მშენებლობა, თუ იწევს, რაც იწევს ექსპლუატაციის პირობების შეცვლას,
ასევე განიხილება როგორც ექსპლუატაციის დაქვემდებარებულ საქმიანობას. თქვენ თუ ბრძანეთ ეკოლოგიური ექსპერტიზას დაქვემდებარებულ. ეს არის ცალკე უცხება თუ ეს არის რომელიმე სამინისტროს სისტემაში შემავალი უცხება? რომელიც ხოფ ეკოლოგიური ექსპერტიზას. ეკოლოგიური ექსპერტიზას ატარებს გარემოს დაცვის სამინისტრო, მაგრამ გარემოს დაცვის სამინისტროს ეკოლოგიური ექსპერტიზას უნდა გამოუზავნოს ნებართვის გამცემმა. ამ შემთხვევაში ჩემს აზრით ეს საქმიანობა ნებართვა საჭირო არ არის. ხო, ესე ფიქრობენ, მაგრამ ჩემს აზრით ეს არის კანონი და ეს აღვაცილოთ ყველას. ეს უნდა შესულიყო ეკონომიკის სამინისტროში სანებართვოდ, იმათ უნდა გადაეგზავნათ ამ მუხლის მეოთხე მუხლის მეორე პუნქტის მიხედვით გარემოს დაცვის სამინისტროში ეკოლოგიური ექსპერტიზისთვის და იქ დადგენილიყო პირობები თუ რა პირობები და როგორ შეიძლებოდა ისეთი პირობების ჩადება, რომ აცილებულიყო თუ იყო შესაძლებელი. აქედან გამომდინარე, ვადგებით კიდევ გარემოს დაცვის კანონის მეხუთე პუნქტს, სადაც არის გარემოს დაცვის ძირითადი პრინციპები. მასში არის აღნიშნული, უკაცრავად რომ ამდენს ციტირებ. საკუთრების და ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმის გაურჩევლად ნებისმიერი სახელმწიფო ხელისუფლების ორგანო მოვალდებულია იხელთვანოს გარემოს დაცვის პრინციპებით. ერთ-ერთი პრინციპი არის პრიორიტეტულობის პრინციპები, რაც გულისხმობს, რომ ქმედება, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს უარყოფითი ზეგავლენა გარემოზე და ადამიანის ჯანმრთელობაზე, ანუ ხოიწოს გარემო, შეიძლება შეითვალოს სხვა ნაკლებ რისკიანი, თუნდაც ძვირადღირებული ქმედებით. ანუ ის კი არა რომ თქვენ როგორ ძანებთ ან ვიღაცამ რომ შეიძლება თქვას რომ ადამიანის სიცოცხლე გაცილებით ძვირია, მაგრამ თუ ეს ქმედება იწვევს გარემოს დაზიანებას, ეს ქმედება კი არის გასაკეთებელი, შეიძლება ან ძვირი ქმედებით, ანუ დამტკიცოს რომ სხვა გზა არ არსებობს. სხვა და ამისი დამტკიცების რომ სხვა გზა არ არსებობს, სხვა მექანიზმი კაცობრიობას არ მოუგონებია, თუ არა სახელმწიფო ეკოლოგიური ექსპერტიზა და გარემოს ზემოქმედების შეფასება. ისევ კიდევ ერთი დავასრულოთ, გოგახაჩი შეიძლება, ხო? და რა შეიძლება ერთი პუნქტი არის სამართლებრივი. იმ შემთხვევაში თუ სასამართლო გადაწყვეტს, ან ვიღაცა რომ ეს ამ მუხლის ქვეშ არ ხდება, ანუ არ ექვემდებარება გარემოს ზემოქმედების შეფასებას, მაშინ არსებობს გარემოს დაცვის ძირითადი პრინციპები. და ეს ბოდიში, არა, არსებობს გარემოს დაცვის ტექნიკური რეგლამენტი მეხუთე მუხლის, სადაც წერია: ყველა იმ საქმიანობისთვის, რომელიც არ არის გათვალისწინებული ამ კანონის მეოთხე პუნქტით, ანუ არ არის სავალდებული ეკოლოგიური ექსპერტიზა, სავალდებულია გარემოს დაცვის ტექნიკური რეგლამენტის დაცვა. ეს ტექნიკური რეგლამენტი თავის დროზე უნდა დაემტკიცებინა გარემოს დაცვის მინისტრს და ის ტექნიკური რეგლამენტი უნდა დაესვათ. გასაგებია, ხო? გარემოს დაცვის ტექნიკური რეგლამენტი ამჯერად მოქმედია. მოქმედია, მაგრამ არა ამ შემთხვევაში. სულ არის ხუთი ტექნიკური რეგლამენტი. კანონი, როდესაც მიიღეს ამ როდესაც ბენდუქიძე მართავდა ამ სიტუაციას, იყო ასეთი, რომ დაამახინჯეს ყოველად ეს გარემოს ზემოქმედების კანონმდებლობა. ნებართვის კანონი და ყველაფერი ამოიღეს და ყველაფერი დააბნავეს ტექნიკურ რეგლამენტებს და ტექნიკური რეგლამენტი გარემოს დაცვის მინისტრმა არ შეიმუშავა. რა შეეხება იმ ეხა ერთი ამას ახდენს უკაცრავად. აი ეს ვითარება, რომელიც გვაქვს, ეს არის შედეგი ცუდი კომუნიკაციისა თქვენ დამირწმუნებულ სამინისტროსა და თქვენ რომ მუშაობთ იმ სამინისტროს შორის. ინფორმაციის დამავლას არ ვიტყოდი, მაგრამ ნუ შეუტყობინებლობის როგორც მინიმუმ. ხო, ცუდი კოორდინაციის ანთალობიში მიმართ შემოსაზრებას და კიდევ მინდა რომ ამკითხოს თქვენ თუ პასუხოთ, მაგრამ დავიწყოთ გოგახაჩიძის. ჩემს აზრით უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა ეკონომიკის სამინისტროს არსებობა ამ პროცესში. გოგას გასაგონათაც ეს კითხვა. მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, პირველად მოვისმენთ მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში, რაღაცა თურმე 25 წელი არ გაკეთებულა და არა ბოლო 9 წელიწადი, როგორც ამას შევა თამამო ხოლმე. გვირაბს ეხება ეს. რა შეიძლება ეხლა აქ საუბარი იყო, რომ სხვა რა შეიძლებოდა და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ის საკითხი არის გარკვეულწილად სადავო, ეთახმები აქ ვინც არის წარმომადგენელი, რომ ეს არის ახალი გზის თუ ახალი მშენებლობის გაკეთება თუ ძველის რეაბილიტირება, აქ განსხვავებული მიდგომებია, ჭირდება თუ არა მას რაღაცა ნებართვა, ობიექტური იყო ამიტომ. თუმცა თავი აქ რა არის? გვირაბი ეხლა სურათსაც თუ და ვიდეო მასალაშიც კარგად ჩანს, ერთი თავი აქვს და მეორე ბოლო აქვს, ხო? იქ ადგილობრივებიც ამბობენ, მქონდა მე რამოდენიმე საუბარი, რომ შესაძლებელი იყო მეორე ბოლოდან, რა თქმა უნდა, წმენდის დაწყება, ეს გამოიწვევდა უფრო მეტ დროს, მეტ დანახარჯებს შეიძლება, თუმცა აი აქედან მეორე მხრიდან საიდანაც აიჭრა, ასე ვთქვათ, ამ გვირაბის თავზე ეს გზა, რომელიც რომელიც დააზიანა ის, ამით ასე უფრო სწრაფად კეთდება ეს. და იაფად. თორე ხა ხალი მიდის აქედან და არა, გასაგებია ხა. კი ბატონო, არსებობს როგორ არის ციცი მიზეზი. შეიძლება და ისე გაკეთება, შეიძლება და ასე გაკეთება ხა. ფაქტია, რომ ეს გაფრთა, დააზიანდა. უბრალოდ
Ragața e gwinda, ჩვენ iradat mei, comisem toți care au dat scutit, stilul prob, șeucna precedente, roțat ai aset în zime, șeucna troșitski roțat, concretul e centris, bune vize gleho, visatuna, ideal, samo zda, status edios, bune vize glezian deva, șesad zlebeli ihos, prom, holguari, ragața, sedmeti isterici, sedmeti ragața, ajiti revizda, aseșen. Ustagnul Khmede Vizdal, Apskareș, Ragacnerat, normalul parglepsi, trebuie să ai strâmbă de vjeluba, debate, pentru că MEP era de tot hitele, zgau să ragacnerat, didat, vihalu, mokalebuli, asupcat, nebismir, aratul bunevi zegze, simafegit, tu ești mixeret, tu ești șeizil, aset, cicușem, tu ești his mocraze, romul s-a arătat, șeinul lui zgau mocrebuda, trebuie de absoluturi isterica, ragacnerat. Zedmetat, gadaci arbebulat, arana e logica, agar mușau da, i agar cuna, pasi agar cimastro, șezi badami, ani si soțile cu gada sarceni, cu ehni sarceni, cu da, șendec, e scu absolut turistic. Mă mindea ubaut, o să întoarce, mi care nu zda ce scut, stilul, tam în parlament și scrie, va da sture, da, va ceunep, germatorul indu, ce mi copil sa ministru, da, zusta tu ești rahteva, da, rogor hteva, da, rana irat hteva, mușau ba. Ari jos, rața este isterul, da, mochi de bulebe, zgauci teme, visan, da, piric, tihos, și n-ar să obrevide așa. La ce se veha? Reglamentele de ecuat, tehnicul reglamentele s-au obrevit, atunci iratul s-au obrevit, iar cu ceva mai ministri guli, s-au albat cu el, is, vins, acam de iho. Da, bă, e grija. Vaciul s-a hal ministri, s-au mai zis că am de intuiar, și de turvatul iau cu el. Dar, cum se întoarce, da, uregulirebeli, s-a echit, are iho. Dar răzgândiți-vă ce va fi tatăl tău. Rome s-a adăugat nordes, la parakia, am congratulat la parakia, altfel met comunicația, met coordinația, informații sunt rochirmi mod sloze, dar albat met sodnaze, canon taim norme bisa, romem s-a amșimt hoași, dar când ești hașimt hoași, se spaca norme bisa, romem s-a adăugat mereu, romem s-a adăugat hoași. Și a fost un lucru care a fost un lucru care a fost un lucru care a fost un lucru Nu te gândești la tine, ca un tablou bis, uțodin robis deficit, ca un tablou. Poți să-ți faci și ele mai jos comunicații este deficit. Comunicații sunt națiuni și se mi-ți le da ghetă, hotin, tolum, zugadat. Canonii care muze zemu cu debis nebartui și asahe, ca să hați saci robis ca da mușeaua, ba sama zeoria ziara selos. S-a zugaduit, ma cioris, aram cu sahim spăut, ebe, ma cioris, aram sa torbu sectorii, sta hote bitama zeda, ma cioris, sa ministrul, rom esc anoniari, serios, lăt ca de samușabeli, care zalion, beurite tri la capitat orbuli, sa dați tutug nebata is categorie, birogurci o adre categorie, bata opili nebartua, am jamidelic anoniari, toalisev, sam tipis categorie bis nebartua, es n-am duat da sa hoția, arseu sa canon de vacumi, care muzat sa ministrul, zatari s-a zugaduit, bis acti uri chartul, obita mitumete sa misi demonstrele, bahteva. Mudmivat, mudmivat, mohte să iam ca anul nevze mușaoba, șeic nas, naime să iam șaoci cupi, romelici mușaoba, stoi tam ca un de vlobi stahpețaze, tam macioris tugnebat în comunicații strategia, unde șe mușaoba de salbat, uțebe pșori, sam tarbo uțebe pșori, stajem comunicații strategii, spate și unde mohte să iam ca un de Cact, din asta, informația, infrastructura este regionul gamitare, an energetic, sam ministrus, perspectivul gazrafatan, șe sahib, da, tu, emza debita, tu icit, ra proiecte bis ecologiul riscă bis una gazomot, tu cât ahlume mă vorbesc. Este icit, din asta, madgan ca acto șet, oameni. Isakmianu. Sulet gasa giberu. Ayamaz, tu când arici o tarap. Isakmianu, bebi, romle bice cum de vareba, sau de bulo ecologiul expertizas, am istau bazera securele, care mi-a dat sami istro, plops informația. Când se ecologiul expertizează acest proiect, evita, imșem tu ași tu ideba, da, debit ecologiul i dascuna, amșem tu ași rasa cu ureliau cu ma controle belit, ma cioris plops, am stau baze informația. Meoresa Kithia,
ai is sakmianobebi, romlebits am etapze kanondeblobit daregulirebuli ar aris da aris ragatsa vakuumi kanondeblobashi, romelis metnaklebat unda daregulirdes, ro ragatsa aisafos. Kapiot ganisazvos sakmianobebi, ra sakmianobebi unda shetaftes da ra samushaobis ganfortsieleba unda shetaftes garemos da samministrostan, amis taobaze rasakvirvelia garemos da samministro verflops informatsias da samtsokhalot postfaktum khteba mteli rigi ragats samushaobis gageba samministros mkhridan. Ministru dan miigo namis taobaze ra informatsia is informatsia solid rats mat chirdeba. Nu gamodes ro mat kanonit tsavaldebulebt amas bevr shemtkhovashi. Megoni mets aqs netu sheizgo, juridiuli sakitghia da ratkomaunda sheileba sadao iqos. Ak kanonidan rats iqo moqvanili iqo msheneblobba da gamodenime sitqva, sadats ars araris eksploatatsiis tsesebi. Sogadot eksploatatsiis tsesebis gazda. Ak pidapir vamboto, kibatono khteba mtsiredi datseva zaparis, romelis arts ganshi da arts მნიშვნელოვანი რაიმე პარამეტრი არის, რა თქმა უნდა, ხა შემინდა რომ მოპირკეთება და ქვა არ ჩამოვარდება, ეს ხა შენებად არ არის, ესა შეგვიძლია ნუ რეკონსტრუქციას არა არის, რეაბილიტაცია შეგვიძლია დავარქვათ. Ჩვენ ძალიან ბევრ გზებზე გვაქვს საქმიანობები. ზუსტად იქ სადაც რეაბილიტაცია, იქ კანონი ჩვენ არ გვავალდებულებს ამდებართვის აღებას. ხა სწორია კანონი თუ არა ვისაუბროთ და შეიძლება სადღაც იყოს საჭირო, იქ სადაც გავყავს ახალი ავტობანი. Რა თქმა უნდა, ნებართვის გარეშე როგორ შეიძლება და ყველა შემთხვევაში მანამდე ვერ გავა, სანამ არ იქნება ეს დასკვნა. Კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ რაიმე სპეციალური სტატუსი აქვს მინიჭებული, იქ რა თქმა უნდა იმ კანონს ჩვენ ვერ გადავართ. აქაც ჩათვლილ იქნა, რომ ეს არის ჩვეულებრივი რეაბილიტაციის პროექტი. Თუ დამკვიდრდება, შეიძლება როცა ეს უნდა აღმოჩნდეს კონტრაქტორს, კარგი, თქვა კონტრაქტორს არ აქვს ეკოლოგიური მნიშვნელობა, ხო ახლა დაუსაფეთ ამოცანან და კონტრაქტები და იმას ასრულებს. მაგრამ კანონიერად უნდა შეასრულოს. Ну, თუ სამინისტროში არ აღმოჩნდა ერთი ადამიანი, ვინც ურთიერთობდა ამ კონტრაქტორთან, ვინც იცოდა რა ადგილას მოუწევდა მუშაობა და დაახლოებით რისი გაკეთება მოუწევდა, რომ აი ეს რისკი დაენახა წინასწარ. ეს რა თქმა უნდა პროექტი შესრულებული იქნა, ვეთქვით, ეს პროექტი შესრულებული იქნა და ამ პროექტის დროს ჩაწერილი იქნა, რომ ეს არის რეაბილიტაცია, რომელსაც არ ჭირდება არანაირი ნებართვა. Ну, ესე იქნება ჩატვირთვა ბატონო ვიდაოთ. Რა თქმა უნდა, შენ უკეთმა ჩატარეთ პროექტი ჩვენ რომელიც დაუკვეთეთ, იქ მოტანილია რომ ეს არ ითვლება არც ახალი შენებლობაში და არც მნიშვნელოვან ცვლილებაში, ეს არის უბრალოდ რეაბილიტაცია, თვითონ ამ გვირაბის რომ თქვა აქედან წყლის შედინება და შემდეგ შეჩერდეს და რაც წესით უნდა უტარდებოდეს ალბათ ყოველად წელიწადში გვირაბს და ბატონო ხა 9 აღხსენე 25 თქვი, ну, ეგრე იყო რეალურად ამასობში. Проекти дайдо ро акет арц дацули, вот, ареалში ხდება, არც რაიმე სტატუსი აქვს, არც აკეთ, არც იკეთ, კანონით გზების შესახებ, მათ შორის მაგ კანონითაც ეს ითვლება როგორც რეაბილიტაცია, შესაბამისად ჩაითვალა, რომ აქ არანაირი საჭიროება არ, იქ სადაც ითვლება პროექტი მოდის არის საჭიროება, პირდაპირ იძნობა ეკონომიკის სამინისტროში, იმიტომ ნებართვის გამცემი არის ეკონომიკის სამინისტროს ზონა ბატონმა, ეკონომიკის სამინისტრო თავისუფლად რა თქმა უნდა გარემოზე ზემოქმედების ანგარიშში გარეშე ამ ნებართვას ვერ გაცემს, ასევე არ მხოლოდ ის ნებართვა არის კიდე რომელიმე ადამიანის კეთო სამინისტროსა და სახელმწიფო შეიძლება არ არის. ხო, ეს ეხლა ჩვენ კანონს უნდა დავემორჩილოთ. Თუ კანონი არ მოხდა, კანონი უნდა შევცვალოთ. როგორ აპირებთ წარმართოთ ეს მუშაობა, რომლის შესაძლებლობაში და საჭიროებაში ხა ეჭვი არ შედის, ხო? ტრანსპორტი უნდა იმოძღვროს, კი ბატონო. და ჩვენ საუბრის მანძილზე მეგონი ბატონო გავგამდა თქვენს მონიშნეთ სხვა შესაძლებლობები ამ პროექტის გასაგრძელებლად. პოსტვაში ის რაც დაზიანდა, გაზალიც მეათქა, ის როგორც ირაკლემ თქვა, ის ვერ აღდგება, მაგრამ ამ მიმართულებით, რაიმე მიმართულებითაც დაწყებულია მუშაობა, ორ კითხვას დავსვით. ამ მიმართულებით, რაიმე მიმართულებითაც დაწყებულია მუშაობა, კიდევ დააზიანებს ამ ტრავერტინებს, თუ ეს არის მაქსიმალური ზარალი, რაც ამ ეტაპზე მიადგა, და მეორე, თუ დააზიანებს, მაშინ თქვენ დაეხსნებით თუ რა მიმართულებაზე შეუდგებით რაღაცა სხვა მხრიდან ამის კეთებას. ჯერ ერთი უნდა თქვა, რომ იქიდან მეორე შემოსასვლელი არსებობს დაახლოებით 9 კილომეტრში და იქიდან უნდა გამოევლო.
anu meori alternativă, rați că tumța ce un expert este care atunci unde s-a mușeat, gupi gol fiți, te talura ce este, nu, nu am bovenut, foarte disnațe, li se moc să mai înța ce rogat, te udă, radman, am tidan și edist ale guirapși. Da, tu, trenaje, biar ce adga, mudimiva, tikneva, igive problema, moc în uligza, da, se șemte. Amito, ikena na sloșemu suliku, nați ili șeheba mai înțe. Mă mesmis usila mazișe, la cam avem mema acmutani surate, vreau să ce gândi, na hot, roai, ak, roce, zbira, bia, igo, igo, gza. Iar vom obzi, da, nacele, traverdine, sau cu nebi, da, cerde, da, mas, magram, exploatația și roar ce dio, da, da, anul prețat, exploatația, stura, roar te voda, da, voda, huce, heli, arau, staudia, kad može onda da, ratka, onda șekna, sila mazer, ratka, onda șekna, se da, nacele, șehebuli, alari, haru, itko, roiko, isetive, la mazia, rogoriciko, no, ha. Absurd e ikneba es, chven tvlitro, radgan is rats ekha dazianda, meti ratkma unda ar unda sheekhos, es tlianat virabi unda gaketes, plus agrita cheileba igive perši mobilketeba ro tslebis kanmalobashi kadmedes, an saratot unda davjdet da vtkvat ro tu ertadertis sashvaleba amgvirabis eksploatatsiis ari aketa. Tu ești de tu am văzut, robot pe mzanet, ro, zvirian, echipa, to neha, ce inak, imitor rame asiata, se dau zoge, to amit vaše sular, tako. Imitor akena, am teli mile biari, ce sad. Tu ik neba, eget sa șoale, ba, gebadon, tu ar ik neba, mașin dau cu atron, nu zemot, tu tau de bari, traverte, nu da, ragat, nu da, movat, cot. Plius amas, ce in, gegmautro, aket isra, cana, da, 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 ube durebulia. Ragat, ce in, hrv, tu șeile, ba, rame, ciro, compensația, i gos. Ai, cu emot, ai, cu emot, ai, cu emot, Otaga turisturi infrastructura mă vătcotro, nu, ibaton, risila mazeraga, cei la fada, ragat sunt alternativa, am țire și eu tot, veric ne va ieși, mi-i zgide bulevis, mi-i tot pe ghetah, pe bitum, agram, race ile, bagamo astorot, unda gamo astorot, da, tot, mi-i uhe, tot, mi-i uhe, ești gzari, am gvira, vis gza. Atunci, da, mi-e nevoie să cumpăr copilul la zid. Ori, ragat, am mucle, hvadion, tehnicul, rigamo, stravalita, ești racuia. Kite mokale vadiani samartlebrevi. Erti is rom memovalshi adazit. Pirveli is ro rogorc me specialistat akmodai. Es adgili unda gamagrdes betonit, rom chamoshla ar gagrdzelbes imisi. Eg erti. Meure, tu es tken brzanebt rom chemis azrit es ekspertizas dakvendebuli sakmeneba iqo es konkretuli, magram nu es samosamartle unda gadaqvitos da tsesit aris sisqvis samartlis 300 me 300 me 300 ambavi, magram sva shemtkhovebistvis am unde și mușaudes, au ucilat, care mă stați tehnicul reglamentic, zis, rasa reabilitării, sa mușaudes, a este ti sata ori. Race e heba, patronul Gogas Natkons, adretul copilau. Mă arăt cu robotul, cu robotul, cu robotul, cu ministrul, cu magram. El trebuie să-ți uite cu ce e leba. Cațile, cu ce e leba. Asul robotul, asul și robotul, asul și robotul, asul și robotul, asul și robotul, asul გაცილებით დიდი ბუნების ძეგლი იყო და უკეთესი რუსოს ტრავერტინები, რომელიც გააოხრეს ზოგიერთი მაღალჩინესმის ბიზნესის გამო, როცა დაიწყეს ნახშიმშავა გაზის ამოღება და ახლა გაშავებული ეს ტრავერტინები და აბანოს მინერალური ტყვე ეგერთი. გაცილებით ბუნების ძეგლი იყო დარიალის ხეობა, რომელიც გაოხრდა ბატონი გოგას ხელმოწერით, როდესაც დაცულ ტერიტორიაში დაიწყო მშენებლობა ჰესის ეგორი. Da, rachei heba, bunebis zegli, ratuarari, ureta schrațels, iho, sahamcipo comisia șehnili, sadat asi bunebis zegli și arciam sahamcipo comisia, macioris, estaba est travertine biciclo, trusos travertine biciclo, darialis heobaciclo, dahtis heobaciclo. Da, parlamentul ce vede sa, magram. Faptul că mașinile au numit Europa, energetica este mai strâns, când vom lupta, da, bloca este. Argi, mașinile sunt X-adaptate. Da, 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 Vinde githrat rom, Kazbek, Dariel, Shesev, Shenulov, Kazeldeva, Gagazeldeva, tu am cucat naș, Chirdeva, Sartu, Garmitareva, tu am cucat naș, Chirdeva, energetica, da, Chirdeva, Arvort, Isisteriul, opoziția, Romelic, Samsuharov, Chirdeva, Romelic, Kvetmistris, Kargzet, Tatsudzet, RTNAT, Tehtat, Civilizda, Kirvis. Sartu, Chirdeva, am concretul Darvovas. Amas, Archirdeva, Didi filosofia, Amaslo, Miadgevida, Itskev, Greva, San Brihuihar, Antauhedi. Pe arvici razevikoni o ime de sibricoze, tu si tau ca de se va lăsa vida tarma interesul, s-a gram. Mergi, tau zub gamosalos. Mergi, ce ansa, cu zilieri companii, ai tu contracte, ai tu bei obzeb, s-a șenit tu agere autobani, o istorie, s-a dat șenit. Mergi, tau zub trup, ida pira, s-a dat, ca zbeg, da, sul teritoriu este, e activ, care mu zăt sa ministrul, arăt, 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 arăt
concretul compensația gadai hadus, da, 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 sa im concretul adgilze, da, sa tu sa mi sa mișune țarțenaru, ai am compania mezga, fucerați flaxleva, da, am izgamu gadau hada, ca zbeg izdat sub teritoriu, ai este taharul, te zgam horții de este proiect, este programul de ascendent. Eha, este o vegara, da, da, betonit, da, caspis cement, este o vegara, moi se vehla, este gasa ghivia, da, nu, fasa kitchia, da, mi-a tauzut, ta este gamul sau sau, te schimbă, colezi goniul. Arge, mi-am gândit, da, asu, tu ca sa, ca sa înspiu, el n-ar fi ori amit suldeba, madloba, ce înstumres, mi-a picrop. Asta este maurobristus, ca să gebi gamar, te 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 gebi gamar, Thank you.